აგარის სერვის ცენტრში რამდენიმე ათეული ტრაქტორი და სამეურნეო დანიშნულების მანქანაა განთავსებული. Ფერმერებს ტექნიკის გამოყენებასთან ერთად აგრონომების კონსულტაციის მიღება და საკუთარი ნაკვეთის ნიადაგის შემოწმება შეუძლიათ. Ახალი ტექნიკით აგარაში და გორის რაიონის სოფლებში სიმინდის კულტივაციის პროცესი დაიწყო. დღის მანძილზე 20 ჰექტრის კულტივაცია იგეგმება. სოფლის მეურნეობის სფეროში მიმდინარეობს ბალახის ტიპის სამუშაოები, შესაბამისად ტიპის დაპრესვა. Ამჟამად დაწყებულია სიმინდის კულტივაცია. მიმდინარეობს ნათესების გერბიციდებით დამუშავება და სადღაც 2-3 კვირის შემდეგ დაიწყება ხორბლის და ქერის მოსავლის აღება. ტექნიკასთან ერთად ფერმერთა მომსახურების ცენტრებში აგრონომების კონსულტაციის მიღება და ლაბორატორიული ანალიზის ჩატარება შესაძლებელი. ახალი ჯიშების თანამედროვე ტექნოლოგიებით წარმოება, ფერმერული მეურნეობის მართვა, მცენარეთა დაცვა და ნიადაგის გამდიდრება. თანამედროვე ტექნოლოგიების დანერგვასთან ერთად სერვის ცენტრში შხამ ქიმიკატების მაღაზიებიცაა გახსნილი. გლეხებს მოსავლის დათესვიდან აღებამდე კონსულტაციებს პროფესიონალები უწევენ. მათთვის პესტიციდების ფასი ხელმისაწვდომია. Ასები ძალიან დაბალი გვაქვს, ხელმისაწვდომია როგორც ფერმერებს, ასევე თითოეული გლეხისათვის და გვაკითხავენ, მოდიან, ჩვენგან იღებენ რჩევებს, ვაძლევთ კონსულტაციებს და მიაქვთ პრეპარატები, იყენებენ და ძალიან კმაყოფილები არიან შედეგებით. არის უძირფასესი ტექნიკა, ხელისშემშლელი პირობები არ არის, ფასები დამაკმაყოფილებელია და სარგებლობ ყველანაირი ტექნიკით. სერვის ცენტრის თანამშრომლები გადამზადების კურსებს პერიოდულად გადიან. სერვის ცენტრშივე იგეგმება ამინდის სადგურების დამონტაჟება. ცოტახანში დაიგმება ამინდის პროგნოზის შესაბამისი აპარატურა, რომ ხელმისაწვდომი იყოს მოსახლეობისათვის, შესაბამისად განსაზღვროს, როდის რა გააკეთოს, რომ აგროვადებში ჩაეტიოს ყველა სამუშაო პროცედურა. ფერმერთა მომსახურების ცენტრები ქვეყნის ყველა რეგიონში ფუნქციონირებს. მთავრობა მარცვლეულის შესანახი ცენტრების აშენებაზეც მუშაობს. ამ პროექტის ფარგლებში მოსავლის შენახვა და დასაწყობება უკვე რამდენიმე რეგიონშია შესაძლებელი.